სლოვაკური არასამთავრობო ორგანიზაცია მემო 98 და საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია დღეიდან წინასაარჩევნო მედიამონიტორინგს იწყებენ. პროექტის ფარგლებში მონიტორინგი 11 მედიასაშუალებაზე, საზოგადოებრივ, მაუწყებელზე, ტელეკომპანია რუსთავიორზე, იმედზე, მაესტროზე, რეალ ტივიზე, კავკასიაზე, მეცხრე არხზე, ტელეკომპანია რიონზე, ტელეკომპანია მეგატივიზე, აჭარის ტელევიზიასა და 25 არხზე განხორციელდება. მედიამონიტორინგის ძირითადი ამოცანაა მიუკერძოებლობა და სამართლიანობა წინასაარჩევნო პერიოდში. მონიტორინგის მიერ მომზადებული შუალედური ანგარიში ტელეკომპანიებს და მედიასაშუალებებს მიეწოდებათ, ხოლო შემაჯამებელი ანგარიში პროექტის დასრულებისას გამოქვეყნდება.